მაგონ თოვაც დაიწყო, შენ როიცოდე. აა თოვაც დაიწყო. ეს და ფალარია. მე ეს პაცუკა. იში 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 იში. დაიჯი. საერთოდ მიიღებს ფეს რა მე. მიიღებს ვაფშე მაგას. ხას кайფებია მარა. ცოტა ის იმოშება კიდე. ხო. აბა. ვერთო, დოლარი, ბარაკა. შუბა ხונה საქართველოს ჩვენას უყელას. ამ ჭურმანს გავუმოდეს. ხოი, ბარაკა. ნამუ ჯოხ, სამ ჭურმანს ჭილოვანს და სულა საქართველოს. იცოს. ნორშობა ახალ წელს დაგვასწროს მეთო. შამპანი ურივით არის. ო. ამასო დაუბეჭდა მაგას, ამაზე უარს მაგისა და თამერ შავი ამნის წამლა. შენ ხოცამნის გერბა კარი შავი ამნი. ანუ ბიო, ბიოში გადის. ხო, შავი ამნი და კიდი და ის არის. ეგ საერთოდ მაგარია. მაგას მაგისთვის ხალხი წლები იწეს. ხო, რომ მოდი ამ მკითხულობა და